იმურაზის თანამეფეები არც ერთი წუთით არ ეკუთვნოდნენ საკუთარ თავს. რაც მაშინ ნადირ-შაჰმა მისი და ქართველი დიდებულების თავისუფლების სანაცვლოდ მოსთხოვა, იმას ყველაფერი ჯობდა. არადა ქართლ-კახეთი უპატრონოდ იყო დარჩენილი და ახლა მისი მესვეურების სამშობლოში დაბრუნება უფრო მეც ნიშნავდა ვიდრე შვილები. ნადირმა თეიმურაზს თავისი ძმისშვილისთვის ცოლად ასული ქეთევანი მოსთხოვა. ხოლო შორეული ინდოეთის ლაშქრობაში თან წასაყვანად ერეკლე ბატონიშვილი, რაც მის ფაქტიურად ძეულობას ნიშნავდა. უჯიშო გადამთილზე ქალიშვილის გათხოვებას ასე მოსთქვამდა თავის ლექსში თეიმურაზ მეორე. თვით ყეენმა უსამართლო საქმე მიიყო მეტად ძნელი, გამომართვა ქალი პირმზე, ვისგან ნათობს ღამებნელი, ძმის წულს მისცა შესართავად კვლავ ბოძება საღარველი, და მე მისის მოშორებით დამიწყლულდა გული მრთელი. ხოლო თავისივე გაზრდილ ლექს ერეკლეს პირდაპირი და კაცური წერილი მისწერა. სასურველო ძეო ჩემო, სადაც ბოროტი შეგვემთხვევის იქ სიკეთეც მოგველის, იძულებითა მოგიწერ ესრეთ, რომ შაჰს ასურს განთავისუფლება ჩემი ტყვეობისაგან. გარნა მხოლოდ ითხოვს მოსვლას შენსა და რათა თანა წარმოიყვანო ასული ჩემი და დაიშენი ქეთევან. ხოლოდ მოსვლა ისენი აქა სპარსედად მომანიჭებს მე განთავისუფლებასა ტყვეობისაგან, ესრეთია ნება შაჰისა. ცოტაა ჩვენს ისტორიაში ისეთი მამაშვილობა, როგორც ამ ორ ადამიანს ჰქონდა. უმკაცრეს სამხედრო წესზე აღზრდილი 18 წლის ერეკლე უსიტყვოდ დაემორჩილა მამის ნებას და საუკეთესო მეომარი თავადიშვილების თანხლებით ირანის გზას დაადგა. ირანში მიმავალ ერეკლე ბატონიშვილს თავადიშვილებთან ერთად რამოდენიმე ქართლ-კახელი გლეხიც გახვა. მათ შორის 4 ერთგული თათარი, ერთი მეუზანგე, ერთი მალემსრბოლი შათირი, შინამოსამსახური და თარჯიმანი. ისპაჰანში მისულს თურმე ნადირ-შაჰმა რჯულის შეცვლაზე ჩამოუგდო საუბარი, რაზეც ერეკლე მოახსენა: ჩემი სხეული შენ გეკუთვნის, სული კი ქრისტესო. უღელტეხილებით, უდაბნოებით, შიმშილით, ადგილობრივთა გამუდმებული თავდასხმებით სავსე გზა და ინდოეთის ომები დიდი სკოლა იყო ერეკლესათვის. ნადირს გზად ბევრი მეომარი დაეხოცა. მის სამიზნეზე ინდოეთის ჩრდილო-დასავლეთზე მდებარე დიდი მონღოლის იმპერია იდო, რომელიც თემურ-ლენგის შვილიშვილის ბაბერის დაარსებული იყო. უმდიდრესი ქალაქის დელის მისადგომებთან ნადირ ავშარის 100,000-იან არმიას დიდმა მონღოლმა 300,000 მეომრით და 300 ზარბაზნით გზა გადაუღობა. ინდუელთა ჯარის წინახაზზე 2,000-მდე სპილოზე ამხედრებული მეომარი იდგა. ნადირი თავის წინახაზოს ამხედრობას თვითონ ჩაუდგა სათავეში. ამ ავანგარდს მარცხნიდან ავღანელ ბახტიარები, ხოლო მარჯვნიდან ქართველები ამაგრებდნენ. ოშარმა მეორე ხაზზე ათასობით ახლები დააყენა, რომლებსაც ზურგზე ცეცხლის წასაკიდებლად გამზადებული მანგლები ჰქონდათ დამაგრებული. აქლემებს უკან ქვეითი და მთიელთა ჯარები ედგნენ. ბრძოლის დაწყებისთანავე აქლემები ზურგზე ერთბაშად ანთებულმა ათასობით კოცონმა სპილოები დააფრთხო. ისინი ინდუელთა რაზმებში შევარდნენ და გადათელეს. ამარეულობაში ნადირის მხედრობა ინდუელთა არმიის გულში შეიჭრა და გააფთრებული იერიშით გამარჯვება მოიპოვა. ირანელებმა დელი აიღეს და გაძარცვეს. აღალი ღმერთის მიერ შექმნილი სამეფოები და გზები ისევე ადვილად ქრებიან, როგორც ზღვის ტალღებზე მოსრიალე ქაფი, წერდა ნადირ-შაჰი ამ გამარჯვების შემდეგ.
18 წლის ერეკლე ალბათ ამ ბრძოლაში დარწმუნდა, რომ მხედართ მთავრის პირადი მაგალითი შეუძლებელს შეძლებს. ინდოეთიდან სამშობლოში დისადმი გაგზავნილ წერილს ასე იწყებს ის: ჩემო ბატონიშვილო ანა, შენი ურგები, უმსახურო და უსიამოვნო ბატონიშვილი ერეკლე ლამაზ თვალებზე და პირზე კოცნას გაგადრებს. ეს წერილი კახეთის ბაგრატიონთა ქრისტიანულ სამეფო ოჯახში დამკვიდრებული სითბოთია სავსე. ერეკლე მოუთხრობდა დას ინდოეთის ბრძოლების ჯოჯოხეთზე, მაგრამ ნაწერებიდან მაინც ჯერ კიდევ ცნობის მოყარე ყმაწვილი ლაპარაკობს. იმ საღამოს სპილო სანახავად წაველ და აერმა დამინახა, წინ ქორები უსხდა, რომელიც გინდა აიყვანეო, მიველ ერთი ქორი ავიყვანე, იბრძანა კარგა გააძღობდეო, თავი დაუკარდა წამოველ. ირანისკენ გამობრუნებულმა ნადირმა სინდიეთის დალაშქვრა გადაწყვიტა. უდაბნოში მიმავალი მხედრობა თურმე გზის პირას აღმართულ ქვის სვეტს წააწყდა, რომელზეც ასეთი რამ ეწერა: წყეული იყოს უკუნითი უკუნისამდე შვილებით და სახლებით, ვინც ამ სვეტს სამტროდ გადააბიჯებსო. დაფრთხნენ სარდლები, არავის უნდოდა იმ საზარელ წყეულაზე გადაბიჯება. ნადირს ერეკლესთვის უკითხავს: როგორ მოვიქცეთ? ირაკლის იქვე უპასუხია: მოუთხაროთ ეგ სვეტი, სპილოებს ავკიდო და წინ გავიგდოთ. მაშინ არავის მოუწევს მასზე გადაბიჯებაო. ასე განაგრძეს გზა სინდიეთისაკენ. სინდიეთის დაპყრობა დახარკვის შემდეგ ისპაჰანში მობრუნებულმა ნადირ-შაჰმა ერეკლე უხვად დააჯილდოვა და შინ გამოისტუმრა. 1739 წელს 13 დეკემბრის ღამის 4 საათზე თავისი 1000 ჭირ გამოვლილი ქართველებით ერეკლე ბატონიშვილი ალავერდს მოვიდა. ამ დროს ქართლში ისევ გრძელდებოდა ბრძოლა ყიზილბაშებთან შანშექსნის ერისთავის მეთაურობით. შანშექსნის ერისთავთა მოდგმაში ყველაზე საინტერესო პიროვნება იყო: ამ ადამიანის ცხოვრებამ აჯანყებებში გაიარა, ის ებრძოდა ყველას, ოსმალებსა და ყიზილბაშებს. არც ვახტანგ მეექვსის ქართლში მეფობისას იყო მშვიდა და მუდმივად აშფოთებდა სამეფოს. 1739 წელს ნადირ-შაჰი დაღესტნის დასაპყრობად ამიერკავკასიას მოადგა. მას ამ ომში ქართველების იმედი ჰქონდა და თეიმურაზ კახდბატონიც სიამოვნებით ჩაება ლეკების წინააღმდეგ ბრძოლაში. ძალიან გაუჭირდა ნადირს დაღესტნის დაპყრობა და ომი გაიწელა. ჯარის მოსამარაგებლად სურსათ ისევ ქართლს შეაწერეს, საიდანაც ხორბლით დატვირთული სულ 5000 ურემი გაუგზავნიათ. ხორბალს ვიღაჩიოდა ქართლში ხარი აღარ დარჩენილა თურმე. ამ უკმაყოფილების გამო შანშე ერისთავის აჯანყება უკვე ძალიან საშიში ხდებოდა ყიზილბაშებისათვის და მათ შეძლეს ქართლის თავადების ერთმანეთზე გადაკიდება. შანშე ლეკებით საამილახროს აწიოგებდა, ამილახორი ყიზილბაშებით ქსნის ხეობას და ორივენი კი ქართლის გაოხრებას შეოდნენო, წერდა ნიკო ბერძენიშვილი. ორი ათეული წელიწადი სრულდებოდა, რაც ქართლი სახელმწიფოებრიობის გარეშე ცხოვრობდა გამუდმებულ სისხლის ღურაში. მერე და მტერმა საუკეთესოდ იცოდა, რომ ქართველს ქართველისვე ხელით მოუღებდა ბოლოს. ამის შედეგია გივი ამილახვარის ბიოგრაფიაში ერთი საჭოჭმანო ფურცელი. 1741 წლის აგვისტოში ნადირ-შაჰმა ქართლში დიდი ჯარი გამოაგზავნა შანშე ერისთავის ხელში ჩასაგდებად, სადაც ავღანელები წერიან. ნადირმა ქსნის ხეობა გივის დაუმტკიცა. მუხრანში შეკრებილ ყიზილბაშთა ჯარს ის ჩაუდგა სათავეში და ქსანი საბოლოოდ დაიმორჩილა. შანშე ერისთავი ახალციხეში გაიქცა, მაგრამ ნადირ-შაჰის მოთხოვნით ის ოსმალებმა ირანში გააგზავნეს, სადაც ამ დაუმორჩილებელ გუნდს თვალები დათხარეს.
ადირიკ მაყოფილი იყო. კივი ამილახვარს თბილისის ვექილობა უბოძა და სხვა თავადებსაც სუყე ხელფასი დაუნიშნა, მაგრამ მათი ყიდვა მაინც ვერ შეძლო. დაღესტნის წარუმატებელი ლაშქრობის გამო გამოფხეკილი ხაზინის შესავსებად გაუგონარი ხარკი დაადეს ქართლს და ნასოფლარებიც კი აღწერეს ყიზილბაშებმა. ქართში პური ისე ძვირად იყო, რომ თქვენმა მზემა ბევრჯერ ნახეთ ბალახის კურკას გაახმობდიან და იმას ჭამდნენ ჩიო და პაპუნა ორბელიანი. როცა იმ დროინდელი დაქცეული ქართლის ქრონიკებს ეცნობი, გაოცება გიპყრობს. რა რესურსით შეძლეს ქართველებმა ახალი აჯანყების დაწყება, რომელსაც გივი ამილახვარი ჩაუდგა სათავეში? 1742 წლის 11 აპრილს ბზობის ღამეს გივი თბილისიდან გამოიპარა და აი აქ მცხეთის ხიდთან, რომელიც მაშინაც ჩანგრეული იყო, თავადებს შეხვდა. მას ჯარით ჩამოეგება ბეჟანარაგვის ერისთავი. შეთქმულებით წინასწარ მომზადებული ნავტიკებით გავიდნენ მტკვარზე და დუშეთში მოიყარეს თავი. ფიცით შეკრულმა ქართველებმა ზემო და შიდა ქართლის ციხეები გაამაგრეს. ის თავადები, რომლებიც თავიდანვე არ იყვნენ ჩართული აჯანყებაში, თავის ციხე-კოშკებს ამილახვარს უთმობდნენ. ყიზილბაშთა სამსახურში მდგარ ქართველებს სასტიკად უსწორდებოდა გივი და ორგანიზებულად ებრძოდა მტერს. ვინ აღარ დაუპირისპირა ნადირ ავშარმა მას, ფათალი ხანი თუ ქერიმ ხანი, იმამყული ხანი, ყოჯა ხანი თუ აჯი ხანი, მაგრამ აჯანყებულთა გატეხვა შეუძლებელი გახდა. ნადირ შაჰი დარწმუნდა, რომ შაჰაბას პირველის მეთოდებით ვერაფერს გახდებოდა და დათმობაზე წავიდა. ჯერ გადასახადებზე აიღო თანდათან ხელი, მერე გივის მოთოკვა კახეთის მეფე თეიმურას მიანდო. ამ დროს უკვე არეული ქართლიდან მასიურად გარბოდა მოსახლეობა კახეთში, სადაც თეიმურაზისა და ერეკლეს დიპლომატიურობის წყალობით თავისუფლება იყო. გივი ბრძოლაში ლეკებს იშველიებდა და მეორე მხრივ ოსმალების დახმარებითაც სარგებლობდა, ამიტომ თეიმურაზის ქართლში გამოჩენისთანავე ხალხი მას იმედით შეხვდა. ჯერ არაგველებმა და ქსნელებმა ხეობები კახეთბატონს გადასცეს. მერე თანდათან გივის მომხრე თავადებმაც თეიმურაზის დროშის ქვეშ მოიყარეს თავი. მცირე ძალებზე მდგარი ამილახვარი ახლა ოსმალების ამარა დარჩა და ძალაუნებურად მათი საქმის აღმასრულებლად გადაიქცა. ალბათ იმ დროს დაიბადა გაუთავებელი ომებით გადაღლილ ქართლში ეს ლექსიც: შე გიო ამილახვარო, ბუნება თაღლითიანო, ხანაკეთა ხარ ხანიკით საითაც ქარნი ქრიანო. საბოლოოდ ისტორიულ მოვლენას მაინც დროაფასებს და გივი ამილახვარის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მისმა აჯანყებამ ნადირ შაჰი აიძულა 1744 წელს ქართლის მეფეთ თეიმურაზი ეცნო, ხოლო კახეთის ერეკლე. საბოლოოდ ძალებისგან დაცლილი და სურამის ციხეში გამოკეტილი გივი ამილახვარი თავისივე ნებით დანებდა ერეკლეს დედას, თამარ დედოფალს. გივი შემორიგება თეიმურაზმა ნადირს აცნობა. მან კი შემოუთვალა ამილახვარი: შენთვის გვიბოძებია და მისი სისხლით შენთვის გვიპატიებია. მოგვიანებით გივი მაინც დაიბარა ნადირმა თავისთან. ირანისკენ გზად მიმავალ ამილახვარს თეიმურაზის შუამდგომლობით საქართველოსკენ მომავალი თვალებდათხრილი შანშექსნის ერისთავი შემოეყარა. გადაეხვივნენ თურმე ძველი მოსისხლეები და ერთმანეთს ანუგეშებდნენ. თეიმურაზ მეფისვე თხოვნით ნადირმა გივი არ დასაჯა. თვეში 10 თუმანი ჯამაგირიც კი დაუნიშნა და ხორასანში გადაასახლა. მოგვიანებით ნიჭიერმა და მამაცმა ამილახვარმა ირანში დიდი სახელი და სიმდიდრე მოიხვეჭა. ასორმოცი წელიწადი იყო გასული, რაც ქართლის ტახტზე ქრისტიანი მეფეები აღარ ისხდნენ. და აი 1745 წლის 1 ოქტომბერს თეიმურაზ მეორე ქრისტიანული ქართული წესით ეკურთხა მეფეთ სვეტიცხოველში. ეს იყო ქართველების ხანძლივი და გაუტეხელი ბრძოლის შედეგი. იყო სიხარული დიდი ქართსა და კახეთს, სიხარული უზომო, წერდა მემატიანე.
ომები ჩეკოწიწებულ ირანის იმპერიაში კრიზისი მწიფდებოდა. გამოფხეკილი ხაზინის შესავსებად შაჰს დაპყრობილ ხალხებზე გაუგონარი გადასახადები ჰქონდა შეწერილი. ნადირ შაჰის ირანი ირყეოდა, იმპერიას აჯანყებები ანგრევდა. გაუგონარი ხარკით გაცოფებულ დაპყრობილ ხალხებს ვეღარ აშოშმინებდნენ ნადირის ერთგული თურქმან ავღანელები. უკვე 1747 წელი იდგა და ქართველები ისევ იარაღში ისხდნენ. ერეკლეს გახიზნული ყავდა კახეთი, თეიმურაზი ანანურში არაგუზე იყო გამაგრებული. ციხე კოშკებში გამოკეტილ ქართულ კახეთს თითქოს სუნთქვა ჰქონდა შეკრული და ჰაერში ისევ სისხლის სუნი ტრიალებდა. ქვეყანას ნადირ შაჰის უზარმაზარი არმია უახლოვდებოდა. მეფე ერეკლე მობრძანდება! გახსენი ციხის ჭიშკარი! თეიმურას საცნობეთ კახთ ბატონის მოსვლა. ვინარიან ეს საცოდავები ჯიმჯერ? სპარსელი ხარკის ამკრეფები, მეფეო. ესენი არიან ნადირმა ისპაჰანში რომ დაიბარა. თვითონ დაკითხა თურმე. ქართულ კახეთზე შეწერილი ხარკი რატომ არ გროვდებაო? რა უნდა ეპასუხათ? ალუღლუღდნენ და თავის მართლებას მოყვნენ. შაჰმა კი ზოგს ცალითვალი დათხარა, ზოგს ორივე და ისევ ჩვენ გამოგვიგზავნა. დაბერებულა ნადირ შაჰი. ასე ხომ ახლა ბავშვსაც კი ვეღარ შეეშინა. თეიმურაზ მეფე გელოდება. ვიდობა შენს მობრძანებას ირაკლის. ვიდობა მამა ბატონო. აჯიკი. მოშიებული იქნები. გზაზე ლეკს ხომ არ გადაყრიხარ? ლეკი სად უნდა გაჭაჭანდეს? მთელ კახეთს იარაღი ასხია. ოდა მოხსენი კახეთს იარაღი. ამოასუნთქი. ნადირ შაჰმა ჩვენზედ გამოგზავნილი ჯარების შუაგზიდან უკან გაიხმო. კიდე შერჩენია გონება. ეტყობა მიხვდა ჩვენთან ომი, რადაც დაუჯდებოდა. ეს თვალდათხრილი ხარკის ამკრეფები გამომიგზავნა და თან დამტკბარი წერილიც მოაპოვა. 2 მილიონიანი ხარკი მიპატიებიაო. წელიწადში 250,000 გადამიხადეთ და ეს წყალობა რომ მოვიღე, ხალხს გააგონეთო. ქართველების გულის მოგებას ცდილობს. უჭირს ნადირს. მაზანდარანი, ქერმანი, ქაბული აჯანყებულია.
ისპაჰანში ეს არის ულუბატონი. განაზაგაური სახანოები შემომდირიან. ვიბრძანეთ და სადაც მოგეპრიანება ჯარებს იქ გაახლებთ. ქართველების გონი და მკლავი მოაკლდა ირანს. აბარაიგუ როდემდე დაიჭერდა ჯარს ხორასნელებითა და ავღანელებით? მაგიტომაც დაგვითკბა ასე. კარგად გიცნობს, ვინც ახარ და რაც შეგიძლია. მერე და რა რომ იცნობს? ისე რომ თავისთან გიბარებს. ისევ შენისთანა ბაგრატიონი შირდება თავზე ხელაღებული ქართველებით. ახლა მამაშვილობა გვერდზე გადავდოთ და როგორც მეფეთა წესია ისე განვსაჯოთ. მეწავალ ირანს. რა? ასე გადავწყვიტე. რას ამბობ მეფეო? ჩემს მაგივრა ჩვენ რომ წახვიდე ნადირი თვალების დათხრას არ გაქმარებს. მაგას საკუთარ შვილს დათხარა თვალები. მოგჩეთ ამაზე ლაპარაკს, გადამედილია. ჩვენ ქართლის ტახტი არ გვეკუთვნოდა. აკაური თავადები დაინახავენ ქართლისთვის თავი რომ გამოვიმეტე და ჩვენს ოჯახს ვალი მოხდილი ექნება თბილისის გვირგვინის წინაშე. მე თუ შევეწირები შენ გაგიადვილდება მისი თავზე დადგმა. ისევ ჯობია მევია. სანამ ინდოეთში ახლდი ნადირს, ჯოჯოხეთი იყო ჩემთვის დილაც და ღამეც. აღარ მინდა კვლავ სასწორზე დადებული მეგულებოდე. მე როდემდე ვიცოცხლე? ვის დაუტოვოთ ქვეყანა? Ну, смотри, вин, вас, Ираклий.